Samotamertida, Utsamia, Tesarcevno, Ubnebis, Comisii, Ceure, Bihelpas, Vermi, Reben. Când ați luat ileba, tu mi-ai salut, Cosarcevno, Comisia, Ubnebis, Comisii, Ceure, Bism, Hridan, Damkur, Reblebis, Mimarceura, Copeligan, Schadebe, Biscamo, Miro. Mesame sectorii pact, Canum, Deblo, Bisarcod, Nitrsnis. Ramgamo, Ituia, Comisii, Ceure, Bisgarizia, Nebada, Gagrdele, Bentuara, Isinit, Vitmartolo, Bisarcevno, Bismeure, Turši, Mușaubas. Arcevno, Bze, Damkur, Rebeli, Jurnaliste, Biseda, Aresam, Tauroboe, Bispozicia, Nini, Harșila, Desi, Užeci. Scăuși și aurați în opelisit obit batumi să mătă merte, dar oțta mea te sarce în obnemze, comisii este eurebiare să-mi tau răbu sectorii, stam cu răbleb să-mi mărtau dnen. Tuitrelul ta monat robis te nahmat comisii este eurebi, tam cu răbleb să ceuri stați aris să șuale basarat leu dnen. Rascer, ratomcer, esar aris dar hueva, muica de armțalia, da, se șem de câte șem de grode să-ți miuhede o dam să dai era să ceurebi, da, dam cu răbleb smothona i hoiseti categoriul irum, dam i registrire, să ce Bari, am să mă cu amat mi mart gaghizia nebulit. Onit sau bari, rați șem dec și urați popel ganț hade pe pșiga Davida. Sarcevno obnemze da fixirebuli saciuari pirdapir aisaheba comisiei წევრების ხელფასებზე. Წელს ოლქის გადაწყვეტილებით კომისიის რამდენიმე წევრს უხეშობის გამო მთლიანი ხელფასი დაეკვითა. ბათუმის 79 საოლქო საარჩევნო კომისიის წარმომადგენლებისთვის წლევანდელი ინციდენტები მოულოდნელი აღმოჩნდა. Ისინი მომხდარს ფსიქოლოგიურ ფაქტორებს უკავშირებენ. Მიუხედავად იმისა, რომ ტრენინგებზე ჩვენ ჰქონდა მუდმივად იმაზე საუბარი, რომ დამკვირვებელი არის ადამიანი, რომელიც ხელს გვიწყობს არჩევნების კარგად ჩატარებაში, იყო შემთხვევები, რომ საჩივართან მიმართებაში იყო აგრესია საუბნო საარჩევნო კომისიის წევრებიდან. Ანუ აქ წმინდა ფსიქოლოგიურ საკითხთან გვაქვს საქმე. Ადამიანებს, ასე ვთქვათ, აქვთ პრობლემა საჩივართან მიმართებაში, როცა საჩივარი იწერება. Mat ucirt uke, tuit controli da, tavshekaveba. Mi vizhet randomime zime ankarguleba. Jurnalisti Jaba Ananidze, romelits sarchevno proces khuloshi akvirdeboda, shenishnebit gaghizianebulma komisiis tsevrebma ublindan gaatzeves, tumtsa amda mskausi dargvelobistvis komisiis tsevrma mkholot gaptkhileba miigo. განსაკუთრებული სურათი ჩვენ დაგვდგა საცხურზე, დავაფიქსირე რამოდენიმე დარღვევა, მაგრამ ჩემი საჩივარი არ გაატარეს რეგისტრაციაში, ჩამობანს და არ მომცეს შესაბამისი დოკუმენტაცია, ასევე შემიზღუდეს ვიდეო გადაღება და მაიძულეს რომ გავამერთო თქვა ჩემი ვიდეო და ასევე დამემუქთა რომ გამაძევებდნენ ამ უბნიდან. Მე მოვერიდე სიტუაციის გართულებაზე დავტოვე ეს უბანი, საოლქო კომისიაში განიხილეს ჩემი საჩივარი და საოლქო კომისიის თავმჯდომარემ თქვა რომ მატერიალური მდგომარეობა ძალიან რთულია თქვა ამ მუნიციპალიტეტში, გაუჭირდება კომისიის თავმჯდომარეს ჯარიმის 500 ლარის გადახდა და ამიტომაც შემოიფარგლნენ ხოლმე გაფრთხილებით. Ჟურნალისტი ირმა ზოიძე აცხადებს, რომ დარღვევებზე 79 ოლქის წევრები ხშირად არაადეკვატურად რეაგირებენ. Იგი მიიჩნევს, რომ უმჯობესია კომისიის წევრებს ანაზღაურება გაუზარდონ და მათგან კანონის ზედმი წევნით ცოდნა და დაცვა მოითხოვონ. Თუ ვიღაცა აგინა დამკვირვებელს, მე თავმჯდომარემ შეიძლება თქვას, რომ ის ვინც აგინა, მისი უბნელია და ამიტომ ძალიან კაცრები ნუ იქნებიან, იმიტომ რომ მე უბანში ვერ გაივლის. Ან თუ თქვათ ვიღაცამ დაარღვია წესი და კანონი, ძალიან კაცრად ნუ დავჯით, იმიტომ რომ იმას ხალხ ხორწილი აქვს და ნუ ჩემი აზრით ესეთ კანონის დარღვევებზე ესეთი რეაგირება ახალისებს მე ამ ადამიანებს, წახალისება არის ერთგვარი, რომ ხალხს იგივე გაიმეორონ. Საარჩევნო კომისიის წევრების კომპეტენტურობაში ეჭვიში აქვთ საქართველოს იურისტთა ასოციაციაშიც, სადაც ამბობენ, რომ ინციდენტის მიზეზი კანონმდებლობის არცოდნაა. Ამარჩენებს ეტყობოდა, რომ კომისიის წევრები და შემადგენლობა არ ქონდათ შესაბამისი და სპეციალური ცოდნა საარჩევნო კოდექსისა, რის შემთხვევაში სწორედ ამით იყო გამოწეული დარღვევები და რაც შეეხება ფიზიკური შეურაცხყოფების ფაქტებს დამკვირვებლების მიმართ, როდესაც ადამიანმა რაღაცა არის და მიგიჩნდება, რომ შენ ამის ცოდნა არ გაქვს, რატომღაც ისინი უფრო აგრესიულები ხდებოდნენ. საარჩევნო კომისიის წევრებს, რომლებსაც კანონ დარღვევა დაუფიქსირდა, აღნიშნულ პოზიციაზე საქმიანობა მომავალ არჩევნებზე შეუძლიათ. არასამთავრობო ორგანიზაციები თვლიან, რომ მსგავსი პირებისთვის შეზღუდვა უნდა არსებობდეს და ამ მიმართულებით სამომავლოდ საკითხის ინიცირებას აპირებენ.